შვიდი არასამთავრობო ორგანიზაცია თამარ ჭაიტაციშვილი საქმეზე სასამართლო დაცვის პრეცედენტის შექმნას მოითხოვს, როგორც ჭაიტაციშვილის ადვოკატი აცხადებს, მისი დაცვის ქვეშ მყოფი ქობულეთის საზოგადოებრივი კოლეჯის დირექტორის მოადგილის თანამდებობიდან პოლიტიკური ნიშნით გაათავისუფლეს. პეტიცია, რომელსაც ხელს შვიდი არასამთავრობო ორგანიზაცია აწერს, განათლების მინისტრს დაუგზავნეს. პეტიციის ხელმომწერები საქმის შესწავლას და თანამშრომლების პოლიტიკური ნიშნით გაათავისუფლების აღმოფხვრას მოითხოვენ. თამარ ჭაიტაციშვილი სამსახურიდან დაახლოებით 13 წელი გაათავისუფლეს. Ადვოკატის განცხადებით, ამის მიზეზი ჭაიტაციშვილის ოჯახის ნათესავის ქართულ ოცნებასთან თანამშრომლობა გახდა. Gairos და კობულეთის საზოგადოებრივი ორგანიზაციები მოითხოვენ შეწყდეს უკანონო მოტივაციით გათავისუფლებული კადრები აღნიშნული სისტემიდან და მოხდეს თამარ კაიკაციშვილის საქმის ობიექტურად შესწავლა და რეაგირება. მეორე მხრივ კი არასამთავრობო სექტორი მიმართავს სასამართლოს ერთხელ მაინც მოახდინოს პრეცედენტული გადაწყვეტილების მიღება.